მოგესალმებით. ალბათ დამეთანხმებით, რომ ყველას აქვს საკუთარი თავისუფალი პიროვნების განვითარების უფლება. პიროვნებას გააჩნია იდეები, მისწრაფებები, ხასიათი. ადამიანმა წუთის სოფელში უნდა შეძლოს საკუთარი თავის პოვნა და სიყვარული. იოჰან ფრიდრიხ შილერი წერს: ბედნიერი ხარ, შენმა გონებამ თუ გულში ჰპოვებ ბინესაფარი. ავტორს ვეთანხმები. იმისთვის, რომ სრულფასოვნად ვიცხოვროთ, პირველ რიგში საკუთარი თავი უნდა გვიყვარდეს და ვცდილობდეთ ჩვენი საუკეთესო ვერსია გავხდეთ. დღეს გესაუბრებით ლინდა მალალი ჰანთის საოცარ წიგნზე, რომელიც გვიყვება მამაც გოგონაზე, რომელსაც სურს საკუთარი თავი იპოვოს და საზოგადოებაში თავისი ადგილი დაიმკვიდროს. ლინდა მალალი ჰანთს ბევრი ჩვენგანი არ იცნობს. ის ყოფილი მასწავლებელი, მხატვარი და ჟონგლიორია. ის არის ავტორი წიგნების თევზი ხეზე, ერთ-ერთი მურფებიდან და წვიმაზე გაბრაზებული. 5 წლის მან სანტას სახლის თხოვა და სულ რაღაც 6 წლის შემდეგ აისრულა ნადვრა. ის ოჯახში 5 ბავშვიდან ყველაზე უმცროსია და ბავშვობიდან საკუთარ თავზე თვითონ ზრუნავს. ბავშვობაში უყვარდა სკეიტბორდით სრიალი, ხეებზე ზრომა და ბეისბოლის თამაში. ინსტიტუტის დამთავრების შემდგომ, სანამ მისი ქალიშვილი დაიბადებოდა, სკოლაში მასწავლებლობდა, თუმცა მუდამ ცდილობდა საბავშვო ტექსტები ეწერა. ლინდა მალალი ჰანთი სიმღერის ტექსტებსაც წერდა იმაზე, რაც აღიზიანებდა. სიმღერის ტექსტების შექმნა დიდი გამოცდილება იყო. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც დღეს საერთოდ ვწერ, ამბობს ჰანთი. მას სურს წეროს იმ თემაზე, რისის შესწავლაც თავად უნდა და ჯერ არ იცის. როგორც აცხადებს მეგობრები, შერეკლსაც უწოდებენ. მას ძალიან უყვარს წერა და გრძნობს, როგორ ესაუბრებიან საყვარელი პერსონაჟები და მათი სრულების უგულობელყოფა არ შეუძლია. თევზი ხეზე. ასე ქვია წიგნს, რომელზეც მსურს გესაუბროთ. თავდაპირველად ამ წიგნიდან ჩემთვის ყველაზე საინტერესო ნაწყვეტს შემოგთავაზებთ. რა განსხვავებაა მარტოობასა და მარტოსულს შორის? ეკითხებიან გოგონას. მარტოობა მდგომარეობაა. ეს ნიშნავს შენს თავთან მარტო ყოფნას, როცა გარშემო არავინა, რაც შეიძლება კარგი იყოს ან ცუდი. შეიძლება მარტოობა თავად გინდოდეს, როცა დედა და ძმა მუშაობენ. მე მარტო ვარ, მაგრამ ეს არ მაწუხებს. ნერწყვს ძლივს ყლაპავ და სკამზე ვცმუგავ. მარტოსულობა კი არჩევანი არ არის. არ აქვს მნიშვნელობა ვინმე არის შენთან ერთად თუ არა. თავს მარტოსულად გრძნობ, როცა მარტო ხარ. თუმცა უარესია, როცა ადამიანები სავსე ოთახში ხარ, მაგრამ მაინც მარტოსული ხარ. ან შეგრძნება გაქვს, რომ მარტოსული ხარ. ის მარტოა და ცდილობს დამალოს საკუთარი პრობლემები. დედისგან, მასწავლებლისგან და კლასელებისგან, რადგან ვერ გაუგებენ, მას კითხვა არ შეუძლია. არ იცის. გოგონა ადრე მათ ატყუებდა. რატომ? იმიტომ რომ არ იცოდა რა იყო დისლექსია. ფიქრობდა, რომ გონებრივად ჩამორჩენილია და ნაკლი რომ უბრალოდ დაეფარა, ფუნტის თავის როლს თამაშობდა. უტვინოდ რომ არ ჩაეთვალათ. თევზი ხეზე განსხვავებული უნარების მქონე გოგონაზე ელი ნიკერსონზე დაწერილი წიგნია. ელის ცხოვრების და პიროვნების შემადგენელი ნაწილი, როგორც ვთქვით, დისლექსიაა. დისლექსია არის სწავლის უნარ-ჩვევების დარღვევის სახეობა, რომელსაც გააჩნია ნევროლოგიური ბუნება. ის ხასიათდება წერის დისგრაფია, კითხვის, ანუ დისლექსია და ანგარიშის, ანუ დისკალკულია უნარის დარღვევით. დისლექსია არ არის დაავადება. იგი გულისხმობს განსხვავებულ ფსიქიკურ შესაძლებლობებს და დასწავლის განსხვავებულ კანონზომიერებას. დისლექსია არც დაბალი ინტელექტის შედეგია. იგი არც ქცევით, არც მოტივაციურ ან სოციალურ პრობლემას არ წარმოადგენს. ელის განსხვავებულობა განაპირობებს ელის ცხოვრებას, რომელიც საკმაოდ რთულია, რადგან მისი გაგება მის ირგვლივ მყოფთ უჭირთ. ელის კლასელების უმეტესობა არანორმალურს ეძახის და დასცინის, თუმცა მას ჰყავს გვერდით დედა და ძმა, რომელიც მუდამ მხარს უჭერენ და ამხნევებენ. ტექსტში ჩვენ ვხედავთ გოგონას უმცდელობებს იპოვოს პასუხი თუ რატომ არის სხვებისგან განსხვავებული. რატომ არ შეუძლია სხვებივით სწავლა და კითხვა. რატომ უძნელდება მას მეცადინეობა. მას სურს იპოვოს საკუთარი თავი და შეწყვეტოს უიღბლობების უწყვეტი რიგი. ელი ხშირად ხვდება დირექტორის კაბინეტშიც. მას შეუძლია მის დაუნებურად კარნავალზეც კი მოხდეს გავგებრობაში. ის ბავშვია და ფიქრობს, რომ ამ დაუსრულებელი უიღბლობის შეჩერება მის ხელთ არ არის. ამიტომ ეგუება პრობლემებს და ცდილობს მათ გაექცეს, რადგან სხვა გზა მისთვის უცნობია. ელის სრულები მის ქმედებებს ყოველთვის ეწინააღმდეგება. მას სუფთა გული აქვს, თუმცა არ შეუძლია თავისი ემოციების საუკეთესოდ გამოხატვა. სამაგიეროდ ის ცოცხალ სცენებს ხატავს, რომლებსაც ცხადად შეიგრძნობს და შემდეგ ამ სცენებს დაუჯერებელი ამბების როლში აცოცხლებს. ელი ყოველთვის ამბობს, როგორ არ ვეცადე, ვილოცე, ბევრი ვიწვალე, იმედი მქონდა, მაგრამ კითხვა ჩემთვის ისევე რთულია, ასოებისგან გაკეთებული წვნიანი რომ დამისხან თეფშზე და სიტყვების წაკითხვა მთხოვონ. ვერაფრით ვხვდები ამას სხვები, როგორ ახერხებენ.
ელის მართალია ბევრი ვერ უგებს, ზოგიც ცდილობს დაამციროს, მისი სისუსტე გამოაჩინოს, მაგრამ წიგნში კეთილი პერსონაჟებიც არსებობენ. ჩვენ ელისთან ერთად მის ერთგულ და განსხვავებულ ახალ მეგობრებს გავიცნობთ. ერთი უშიშარია, მეორე კი დაუჯერებლად გონიერი. თუმცა მიუხედავად სიახლოვისა, ელი არც მათ უყვება გულის ტკივილს. მას რცხვენია, რომ კითხვა არ შეუძლია. ელი ხშირად რჩება საკუთარ თავთან მარტო და თუ მარტო არ არის, ცდილობს გარშემომყოფებისგან თავი დაიცვას, ეგთანთან წავიდეს, თავი ავადმყოფად განასახიეროს, რაიმე მოიმიზეზოს, რომ თავი დააღწიოს მოსალოდნელ, მორიგ წარუმატებლობას. გოგონა ხშირად მეტაფორა შედარებას იყენებს, რაც წიგნის კითხვის პროცესს მეტად საინტერესოს და სახალისოს ხდის. ალბათ ელის ამგვარი ქცევა საკუთარი თავის გასამხნევებლად ან რეალობისგან გასაქცევად სჭირდება. ის ფიქრობს, რომ სხვებისთვის ცარიელი ფიალა და მისი სიყვარული ისევე წარმოუდგენელია, როგორც ვეშაპს აუხსნა, რას ნიშნავს ტყეში ცხოვრება. ის ყველაფერს თავის დაუჯერებელ როლში ინახავს. გთავაზობთ ჩემს ვარიაციას, თუ რამდენად შეუძლებელია, რომ ელი არ შეგეყვარდეთ. ელის ცხოვრება იცვლება მაშინ, როცა სკოლაში ახალი მასწავლებელი მისტერ დენიელსი მოდის. მას ძალიან გაუმართლა, რადგან მასწავლებელი ხვდება, რომ ელის დისლექსია, ანუ წერა-კითხვის უნარის დარღვევა აქვს და დახმარება სჭირდება. მოსწავლის არსებაში შიში განსაკუთრებით მაშინ იჩენს თავს, როცა მასწავლებელს არ შეუძლია გაუმკლავდეს სწავლებისას წარმოქმნილ სირთულეებს. როცა მცირეოდენი გადახვევაც კი დაკანონებული წესიდან დანაშაულად და სირცხულად ითვლება. ეს არის ისტორია სასკოლო ცხოვრებაში პედაგოგის წარმატებისა. მასწავლებელმა შეძლო და გარიყული გოგონა საზოგადოების წევრად გახადა თავის ნაკლთა თუ ღირსებით. მისი დახმარებით მთელი სკოლა რწმუნდება, რომ ელი არანორმალური კი არა, პირიქით, ნიჭიერი მხატვარი და მოაზროვნეა. ახალმა მასწავლებელმა ელის მისცა შესაძლებლობა საკუთარი თავის ერწმუნა, ენახა, რომ მისი შრომა ფასდება და მისი მონდომება არ იკარგება. მან ელის საკუთარი თავის რწმენა შემატა. ელიზე ხშირად ამბობდნენ, რომ მისგან არაფერი გამოვა. ერთ დროსაც ალბათ ელისაც სჯეროდა ეს. ადრე ხომ ასეც ხვლიდნენ, რომ მისი შველა შეუძლებელი იყო, სულელად და თან ზარმაცად დარჩებოდა მთელი ცხოვრება. დღეს კი ვთვლით, რომ ის იმ უცნაურობით გამოირჩევა, რომელიც თავის დროზე ალბერტ აინშტაინს, ნიკოლა ტესლას, ბილ გეიტს, სტივ ჯობს, ენტონი ჰოპკინს და სხვა უამრავ ცნობილ და წარმატებულ ადამიანს აწუხებდა. ელიც დაინტერესდა ამ ფაქტით და გაიაზრა, რომ იმას, რასაც ვმალავთ და გვრცხვენია, შეიძლება ძლიერი ძალაც ჰქონდეს. ელის დისლექსია ელის პიროვნების ნაწილია და მის გარეშე ის სხვა ადამიანი იქნებოდა. ელიმ შეძლო და საკუთარი თავი მიიღო ისეთი, როგორიც სინამდვილეში არის. მხოლოდ ისინი, ვისაც წარუმატებლობის არ ეშინიათ, დიდ წარმატებას აღწევენ. ელის აღარ ეშინია და მას სწამს, რომ არ არსებობს შეუძლებელი, ყველაფერი შესაძლებელია. მას ბევრი შრომა დასჭირდა, რომ საკუთარი ადგილი ებოვნა. ხშირად მის ირგვლივ ყველაფერი გაუგებრობად იქცეოდა ხოლმე და შემდეგ ყველას და ყველაფერს გაურბოდა, მაგრამ მისტერ დენიელსმა ასწავლა, რომ გაბედული ადამიანი ისევ ცდის და კიდევ ცდის. ყველას აქვს თავისი ტვირთი, ყველა გრძნობს სიმძიმეს, მაგრამ ცოტა თუ იბრძვის თავისუფლებისთვის. ეს წიგნი უდავოდ ადასტურებს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები მხოლოდ პირობითია, რომ სინამდვილეში როგორც ცნობილი მეცნიერი ალბერტ აინშტაინი იტყოდა, ყველა ჭკვიანია, მაგრამ თუ თევზის შესაძლებლობებს იმის მიხედვით განსჯი ხეზე ასვლა შეუძლია თუ არა, ის დაიჯერებს, რომ სულელია. მასწავლებლის დახმარებით ელი ირწმუნებს, რომ არ უნდა რცხვენოდეს და არ უნდა განშიდეს საკუთარ თავს მკაცრად. მისი თავდაჯერებულობა იზრდება და ის გრძნობს თავისუფლებას. სამყარო ახალი ფერებითა და სურვილებით, ახალი შესაძლებლობებით ივსება. ის გრძნობს, რომ იარლიყებზე მნიშვნელოვანი რამ აღმოაჩინა და გააცნობიერა, იცის, დიდი ადამიანები ერთნაირად რომ არ აზროვნებენ.